ქოურმა შურვა. ეს არის ხბოსწვნიანი უზბეკურად. პომიდვრით, კარტოფილით, ცხარე მწვანე წიწაკით და მწვანე ვაშლით. ობინონი, არომატული პური, ნივრით და ხახვით. რა თქმა უნდა, ესეც უზბეკურად. ვამზადებ ქოვრუმას შურმას. ეს არის უზბეკური ტრადიციული წვნიანი, მზადება ხბოსგან. და კიდევ ერთი საინტერესო ინგრედიენტია, ეს არის ვაშლი. ასევე მინდა მოვამზადო უზბეკური პური. ეს არის ობინან პური, რომელშიც არის ხახვი და წვრილად დაჭრილი ნიორი. პირველ რიგში დავიწყებ პურით. პური მზადება ფქვილით. 700 გრამი ფქვილი თავისუფლად ეყოფა. რა თქმა უნდა, საფუარი დაახლოებით 6-7 გრამი. აქვე მაქვს ცხიმი, დამდნარი კარაქი. ესეც დაახლოებით 15 მილილიტრი, მეტი არ გჭირდება. ამას ცოტა ხანი გადავდგავ და ავიღებ ნიორს. ნიორი 2 კვილი. გავწვრი და ჩავახეხავ. ხახვი მჭირდება ნახევარი თავი. მარილი გემოვნებით დაახლოებით 1 გრამი ეყოფა. რძე დაახლოებით 300-400 მილილიტრი. ეს პური მზადდება წყალზეც. კარგად ამოურევ. უზბეკეთში ტრადიციულად ამას თონეში აცხობენ. მაგრამ ხუმუშიც ძალიან გემრიელი გამოდის. ცოტა ცხიმს გადაუსვა და ოთახის ტემპერატურაზე გავაჩერებ დაახლოებით 20-25 წუთის განმავლობაში. ამ სობაში კიდევ წვნიანს დავიწყებ. ხორცი უნდა დაიჭრას დიდ ნაჭრებად. აქ მაქვს დაახლოებით 1 კილო ხბოს ხორცი. გაზს ავანთებ უკვე, ზეთი მინდა იყოს ცხელი. ზეთი დაახლოებით 70 მილილიტრი. გავაგზელებ ხორცის ჭრას. ხორცი კარგად უნდა მოიშუშოს, ოქროსფერი უნდა გახდეს, ცოტა მოყავისფრო. ხახვი მჭირდება ბლომად, მჭირდება 4 დიდი ხახვი, ჟულიანება დაჭრილი და პამიდორიც დაახლოებით 9 კილო. პამიდორებს ვჭრი საშუალო ზომის კუბებად, სასურველია არომატული პამიდორი გქონდეთ, გაზაფხულის პამიდორი, ჩერი პამიდორს ვიყენებ ამჟამად. ხბოს ხორცი კარგად დაიბრაცა, დროა უკვე ხახვი და პამიდორი ჩავაყარო. ესე იგი 4 ხახვი ჟულიანებად დაჭრილი. პამიდორი 9 კილო საშუალო ზომის კუბებად. ცეცხლს დაუწევ დაბალზე. ხახვს ჩავშლი და დავბრაწევ 7-10 წუთის განმავლობაში. ამასობაში კარტოფილს მოვიმზადებ. კარტოფილი გვინდა ჩვენ დაახლოებით 4 ცალი საკმარისია. და გავფრჩქნა და ისევ კუბებად დავჭრა. დროა უკვე კარტოფილი ჩავყავთ ამ ჩაშუშულში, ასე ვთქვათ.
კარგად ამოურიოთ. პილპილის მარცვლები. მარილი გემოვნებით. 3-4 ცალი დაფნის ფოთოლი, საქონლის ბულიონი, დაახლოებით 2 ლიტრი წყალიც. ტომატის პასტა. კარგად ამოურევ. ცეცხლს მოუმატებ. და წამოდუღებას დაველოდები. ცომი ამოვიდა. გამოსაცხობი ფორმა. ცოტა ზეთი. ძალიან ცოტა. კედლებზე და ფსკერზე სათანადოდ გადაუსმევ. ცოტა ცხიმი ზემოდან. გადაუსმევ ასე და ღუმელში მოვათავსებ. ასო 80 გრადუსი 15-20 წუთის განმავლობაში. ყველაზე საინტერესო ინგრედიენტი ვაშლი. 2 ვაშლი. კარგი ტკბილი ვაშლია. გემრიელია. აი ასე თლიანებად ჩავალაგებ წვნიანში. კიდევ ერთი ინგრედიენტი, ეს არის წიწაკა. წიწაკას ეს ჩავაჭრი ამასაც დილებად. კარგად ამოურევ. და დაველოდები კარტოფილის მოხარშვას. როგორც კარტოფილი მოიხარშება, ამას დავუმატებ ქინძს, კამას და წვნიანი მზად იქნება. წვნიანი დუხს ბოლო ინგრედიენტები, ეს არის ცოტა კამა, ცოტა ქინძი, ამას წვრილად დავჭრი, წვნიანს გამოვთავ. პურიც თითქმის მზად არის. არაჩვეულებრივი არომატია. კარგია, პურს შევამოწმე. ნიორის არომატი აქვს, გამომცხვარია. ახლა რა კარგია. ოქროსფერი. ეხლა წვნიანს გადმოვიღებ. წვნიანი მზად არის. პურსაც დავჭრი. შვენიერი. ზემოდან ხრაშუნა, შიგნით რბილი. აია. ხბოს წვნიანი ვაშთან ერთად უნდა გავსინჯო. განგებელია. ნირის და ხალხის პურის ძალიან უხდება. ხორცი რბილია, წვნიანი გემრიელი.